სამი. ვა! დავაი ერთი და წხელები. ესე იგი. თუ წხელები სხვა ჯოხიგა. ყველაფერი შეიცვალა. მოიცეთ სამი. ერთი სამი და ის აუწიო. დავაი წხელები. ოპა! ეს არის საოცარი ღვინო. ოღონდ მართლა. აბა! მოდი. აჰა. გაგვიმარჯოს, ოღონდ პერსონალურად თქვენ სათითაოდ უნდა დალიოთ სადღეგრძელო. აი, მაინტერესებს რა სადღეგრძელოს. იქნება ეხლა მაინც სერიოზულად რაღაცა თქვათ რა. კი, არიცინოთ რა. ამავე დროს არის ჩემი სერიოზულად გამომარჯოს ჯანმრთელობის სერიოზულად. ჯანმრთელობა. ეს არის თავო. თანარჩენი ყველაფერს რაღაცას მოუხერხებთ და ჯანმრთელობა რაღაც მომენტში ჩვენზე არ არის და კი, დანარჩენი რა სურვილები ასრულებული გვაქვს, მაყუთი არის. ჯანმრთელობა გვინდა მარტო. მაცხელები, ცხელები გვინდა შე. ეგეც ჯანმრთელობის ნაწილია. აი, მაინც გაიცინა. ჯანმრთელად ვიყოთ. არ შეგვაწუხოს რაღაც უაზრობებმა და დანარჩენს შერასიტყვი. ხასიათზე ვიკეთებ. გაგვიმართ. შერასიტყვი. მე ვიტყვი შენი მასპინძლის სადაგზეროს რა. რაც მოведით, კაცი გვეხვეწება სერიოზულად, სერიოზულად. არა და არის ადამიანი, რომელიც მთელ საქართველოს ამხიარულებს. მე ვიტყვი მეგობრობას. აჰა. გაუმარჯოს. შენი და ჩვენი მეგობრობა ძალიან ძვირფასია ჩვენთვის, როცა გვითქვამს, ყოველთვის ჩვენ გვერდით ხარ და ეს კარგია და გაგრძელდეს დიდი ხანი კიდე. აი, ამ ოქროს სიტყვებს გაუმარჯოს. რაც ბატონმა ირაკლიმ. გაგვიმარჯოს. კიდე თუ დაგჭირდებით. ბუჩკი. აი ეს ბუჩკი. კიდე თუ დაგჭირდებით. ბუჩკი. გამოგვიძახებ და მოვა. ჩვენზე არ არის დამოკიდება. მოდი ეს ჩატი გახო, ეს ჩატი ნახევარი უნდა და მეც გეტყვი. ყველა მეორე ისე გიდა. ქვეს თან გისმენდგია. კარგი. მოკლედ ძვირფასო ტელემაყურებლებო, გაჭერ დავამთავროთ გადაცემა გეხოთები. ეს პომიდორი აქ დავტოვო. რომ არა მაყურებელი, ჩვენ სამსახური არ გვექნებოდა. ეგ რა მაგარი მიხვედ რა. და გაგიფიქრებია ესეთი რამე, თუ ეხლა მხედავ გოჭირო ვარ. არა. წარმოიდგინე, ყველა რო წამყვანები ვიყო. ქვეყანა ეს სამყარო წარმოვიდგინე. რომ მაყურებელი არა და ყველა წამყვანი. ყველა კოლეგა, რა ქენი, რავი, ჩავწერე მაგას. მოკლედ, ძვირფასო მაყურებელო, ეხლა გვიყურებთ. სახეზე ღიმილი გაქვთ, სულ გაღიმებული, ბედნიერი, სიცოცხლით სავსე ცხოვრება გქონდეთ. გაიხარეთ, გაუმარჯოს ჩვენს მაყურებელს. გაუმარჯოს ჩვენ მაყურებელს. ყველა ისადე აუწიო ბოლომდე და დავლოცო. ესე იგი, მართლა გულწრფელად. ისე უცხო მაყურებელში არა გვერიოს რა. მართლა სერიოზულად. ეს ახლა ნახე როგორია ჯაჯოს მაყურებელი, ჩვენ მაყურებელს სხვა მაყურებელი. სხვა მაყურებელი. ნახე. აუმარჯოს ჩვენ მაყურებელს. ოპა! ჩემო საყვარელო, ერთგულო, ჩემო ძვირფასო მაყურებელო. ეს იყო სხვა რაკურსი გია ჯაჯანიძესთან ერთად და ამ არაჩვეულებრივ ნიჭიერ კაცებთან ერთად. მიყვარხართ, მიყურეთ ყოველ ხუთშაბათ საღამოს 10 საათზე. გაუმარჯოს. გაუმარჯოს. ჯანჯო, შენ მაყურებელს გაუმარჯოს რა.